Online სწავლება ეს თანამედროვე ცხოვრების განუყოფელ ნაწილად გადაიქცა. Და რა თქმა უნდა ეს ყველაფერი განპირობებული იყო აუცილებლობით პანდემიიდან გამომდინარე ჩვენი ცხოვრება მთლიანად შეიცვალა. Მაგრამ ჩვენ არ ვიყავით ამისთვის მზად. Არ იყო შესაბამისი ბაზა, არ იყო შესაბამისი მომზადება. Педагогებიც არ იყვნენ ამისთვის მზად და ვერც გავამტყუნებ, იმიტომ რომ ეს არ იყო ჩვენი ცხოვრების ყოველდღიურობის ნაწილი და ეს არ იყო მოთხოვნა, რომელიც педагогების წინაშე იდგა. Საზოგადოება როდესაც დადგა არჩევანის წინაშე ჯანმრთელობა და გადარჩენა თუ კომუნიკაცია არჩევანი გააკეთეს გადარჩენაზე და ჯანმრთელობაზე და კიდევ არ იყო საზოგადოება ინფორმირებული რა საფრთხე იმალებოდა ზუსტად აი ამ იზოლაციაში და აი ამ იზოლაციის გაგრძელებაში ჩვენ პრიორიტეტების დაალაგება უნდა შეგვეძლოს მაგრამ არ იყო საზოგადოება მზად. Შესაბამისი განათლებაც არ ქონდა, როგორ მიხვდეს მშობელი ახლა რა უფრო მნიშვნელოვანია რომ გადარჩეს ბავშვი ფიზიკურად თუ რაღაცა გარკვეული კომუნიკაცია, რაღაცა გარკვეულ ურთიერთობებზე წავიდეთ რომ ფსიქიური ჯანმრთელობაც ძალიან მნიშვნელოვანია. Ცლ არა, ალბათ ძალიან შეიძლება ხშირ შემთხვევაში უფრო პრიორიტეტული და მნიშვნელოვანიც, იმიტომ რომ ფიზიკური ჯანმრთელობის შერყევის დროს მკურნალობა უფრო სწრაფად ძლევა შედეგს ვიდრე ფსიქიური ჯანმრთელობის დაზიანების დროს და ეს შეიძლება წლები გაგრძელდეს ამის რეაბილიტაცია და საბოლოოდ საკმაოდ სავალალო შედეგიც კი მივიღოთ ამის გამო. ადამიანები სოციალური არსებები ვართ, არ შეგვიძლია სოციუმის გარეშე, მაგრამ ცოტა ხანში სოციუმის ჩანაცვლების საშუალებად იქცა ინტერნეტ თამაშები და აი ამან ბავშვები მოწყვიტა მთლიანად რეალობას. Ძალიან ბევრი ბავშვისთვის ონლაინ სწავლება კომფორტის ზონად გადაიქცა, იმიტომ რომ ნაკლებია სამუშაო, მეტი თავისუფალი დრო მაქვს, მე ვარ სახლში. Ბევრი ბავშვისთვის სხვათაშორის ინტერნეტ სწავლების რეჟიმი სასიკეთოდაც გამოდგა, იმიტომ რომ ბავშვები, რომლებსაც დაბალი თვითშეფასება აქვს და კლასის წინაშე გამოსვლა ეშინიათ, იბნევიან, განიცდიან, შფოთვა ემართებათ, როდესაც იყვნენ საკუთარ გარემოში, ოჯახურ გარემოში და თანადგომას მშობლებისგან და აი თავისუფლებას გრძნობდნენ, უფრო მეტად გაიხსნენ და უფრო მეტად წარმოაჩინეს და გამოავლინეს საკუთარი შესაძლებლობები. მაგრამ ეს არ შეიძლება უსასრულოდ გაგრძელებული. Თუ ბავშვს არ აქვს კარგად გაწერილი, სტრუქტურირებული დღის რეჟიმი, მაშინ მისი ცხოვრება ძალიან ქაოტური ხდება და ბავშვი კარგავს საკუთარ ფუნქციას, ვალდებულებები არ აქვს არანაირი. ფიზიკური აქტივობა ზედმეტად შეიზღუდა განსაკუთრებით პირველ ეტაპზე პანდემიის, მაშინ როდესაც აგვიკრძალეს თუნდაც პარკში სიარული. ბავშვები თავიდან აპროტესტებდნენ, თავიდან გაუჭირდათ, მაგრამ შემდეგ უკვე მოერგნენ ამ სიტუაციას. გაუჩნდათ შეში ქუჩაში გასული ზოგადად. სასეირნო წასვლას როდესაც თავაზობდნენ, ბავშვები ამას აპროტესტებდნენ, ტიროდნენ და სახლიდან გასვლის ეშინოდათ. Ну ეს ნელ-ნელა საზოგადოებამ დაძლია. Ну ეს რა თქმა უნდა გამომდინარე იყო არა მარტო ბავშვებიდან, არამედ მშობლების ემოციური მდგომარეობიდანაც, იმიტომ რომ ჩვენ თვითონ აღმოჩნდით ისეთი რეალობის წინაშე, რომლის გაზრებაც კი გაგვიჭერდა და რომლისთვის არანაირად მზად არ ვიყავი. Თანატოლებთან ურთიერთობა ვერ ვიტყვი, რომ კომუნიკაცია საბოლოოდ გაწყდა მათ შორის, უბრალოდ გადაინაცვლა სივრცემ, თანაც მიხვდნენ, რომ შეიძლებოდა ამის ჩანაცვლება და სამწუხაროდ ჩაანაცვლეს არარეალური ურთიერთობებით. ეს არის ინტერნეტ თამაშები, ეს არის სოციალური ქსელები და რეალური ურთიერთობები მათთან უკვე შეიზღუდა. პირველ კლასელებმა გაიარეს ადაპტაცია სკოლამდელი დაწესებულების გარეშე, ანუ შიში მშობლის დაკარგვის, უცხო გარემო, პასუხისმგებლობის აღების შიში, იმიტომ რომ აქამდე მათ არანაირი პასუხისმგებლობა არ ქონდათ და ახლა აქვთ გარკვეული პასუხისმგებლობა, რომ მასწავლებელს უნდა უპასუხონ, გაკვეთილზე უნდა დაასხდნენ, მოწესრიგდნენ, საკუთარ ნივთებზე უნდა იზრუნონ და ეს ყველაფერი ერთობლივად პირველ კლასელებისთვის განსაკუთრებით რთული აღმოჩნდა. მოზარდებთან უფრო რთულად გვაქვს საქმე, უფრო ხშირად ხვდებით გართულებებს, ზუსტად ფსიქოლოგიური მდგომარეობის და ძალიან ბევრ პრობლემას ვაწყდებით ხოლმე იმის გამო, რომ მოზარდი უკვე იმ პერიოდშია, იმ ასაკშია, როდესაც მას ეწყება თვითდამკვიდრების პერიოდი და ის გადის თავისი მიკროსოციუმიდან, ოჯახიდან, გასვლის საშუალება არ მიეცათ არანაირი, ფიზიკური აქტივობის საშუალება არ მიეცათ, მოზღვავებული ენერგიის სუბლიმაციის საშუალება არ მიეცათ და ისინი დარჩნენ ეკრანის ამარა და გაწევრიანდნენ
online ჯგუფებში. ერთი მხრივ თავდაჯერებულია და უფრო მშვიდია, შფოთვას არ ზრდის, მაგრამ თვით შეფასებას ეს ვერასოდეს ვერ გაგვიზრდის, იმიტომ რომ როდესაც რეალური ურთიერთობის წინაშე აღმოჩნდებიან, სიტყვის მოზომვა უჭირთ, თუ რაღაცა არ მოეწონათ, რაც თქვენს, მე საერთოდ ჩუმდებიან. აუცილებლად მოზარდი უნდა დავაკავოთ რაიმე ფიზიკური აქტივობით. ეს შეიძლება იყოს ცურვა, კალათბურთი, ფრენბურთი, რაიმე წრე. ოღონდეს არ უნდა იყოს ჩვენი შერჩეული თავსმოხვეული, გინდა თუ არა აქ უნდა იარო. ახლა ბავშვო უნდა ადგეს დილით 8 საათზე, უნდა მოწესრიგდეს, უნდა წავიდეს სკოლაში, არ უნდა დააგვიანოს, გარკვეული პასუხისმგებლობა აქვს უკვე. ეს მათთვის ძალიან უცხო აღმოჩნდა და ძალიან გაუჭირდათ ამასთან შეგუება. მე რამოდენიმე დღის შემდეგ აუცილებლად აღნიშნავდნენ, რომ იმდენად მონატრებიათ მეგობრებთან ურთიერთობა, რომ სიხარულით მოდიან სკოლაში, მაგრამ სკოლაშიც დახვდათ ძალიან ბევრი შეზღუდვა. პირველ რიგში ის, რომ საკლასო ოთახიდან გასვლა თავისუფლად, ურთიერთობა აკრძალულია, სხვისი ნივთის აღება, მასწავლებელთან ახლოს მისვლა. ძალიან ჭირდებათ ბავშვებს ფიზიკური კონტაქტი. ბავშვებს ყოველთვის ენერგიას აძლევს მოფერება, ჩახუტება და საერთოდ დაწყებითი კლასის მოსწავლეები ძალიან ხშირად მასწავლებლებთან სიყვარულს, სითბოს, თანატოლებთანაც ჩახუტებით და ფიზიკური კონტაქტით გამოხატავენ. მათ ტაქტური ურთიერთობა ჭირდებათ და წარმოიდგინეთ, რომ ეს ყველაფერი აუკრძალეს ბავშვებს. აი, სწორედ ამან დააბრუნა ნია ბავშვები და ცოტა გაართულა სიტუაცია. ჩვენ უნდა აუცილებლად მივცეთ საშუალება ბავშვებს, რომ საკუთარ ემოციებზე ისაუბრონ. უნდა მოახდინონ საკუთარი ემოციების სახელდება, უნდა აგვიხსნან, რატო განიცდიან ამას, რამ გამოიწვია ეს და სწორედ ეს ეხმარება ბავშვებს შემდგომში აი ამ ემოციების მართვაში. მეორე, რაც უნდა გავაკეთოთ, უნდა დავჯერდეთ პირველ ეტაპზე იმას, რა შედეგიც დაგვიდო ბავშვმა და უნდა უთხრათ, რომ მესმის მე, რომ ახლა რთულია, მე მომწონს, რომ შენ ეს გამოგივიდა, მე ვამაყობ შენით და ველოდები, რომ კიდევ უფრო მეტი გამოგივა და ამისთვის შენ შეგიძლია მე დახმარებისთვის მომმართო. ყოველთვის უნდა ვასწავლოთ ჩვენ ბავშვებს, რომ მათ შეეძლოთ მიმართონ დახმარებისთვის პედაგოგს, მეგობარს, მშობელს. ყოველთვის უნდა აღნიშნოთ პირველ რიგში ბავშვის ძლიერი მხარეები, ყოველთვის უნდა შევაქოთ ყველა წარმატებისთვის, მაგრამ არასოდეს არ უნდა ვუსაყვედუროთ იმისთვის, თუ რაიმე არ გამოუვიდა. ძალიან დიდი თხოვნა მექნება მშობლებთან, რომ არასოდეს შეადარონ თავისი შვილები სხვა ბავშვებს, იმიტომ რომ ეს თვითშეფასების განადგურებას იწვევს პირდაპირ. თვითონ პედაგოგები ძალიან ცუდ დღეში ყავს, იმიტომ რომ ძალიან რთული ეტაპი გაიარეს. ძალიან რთული იყო ონლაინ რეჟიმში მუშაობა, ძალიან რთული იყო საკუთარი რესურსის გადატანა და აი ამის რეალიზება. პედაგოგი უპირველეს ყოვლისა მზად უნდა იყოს იმისათვის, რომ პირველივე დღეებში ვერ მიიღებს რეალურად იმ შედეგს, რასაც ელოდება. უნდა წავიდეთ რაღაცა გარკვეულ დათმობაზე. ყველა ბავშვს უნდა მოусმინოთ და მათი პოზიციიდან შევხედოთ ყველაფერს იმას, რასაც ისინი აკეთებენ. მოусმინოთ, პატივი ვცეთ და თუ კი ფორმა მისი გამოხატვის არის არასწორი, შერცხვება მერე. თუ კი ჩვენ ამას მშვიდად შევხვდებით და თუ კი ვთხოვთ, რომ აგვიხსნას, რითია ეს გამოწვეული და რატომ ხდება ეს. ყოველთვის მზად ვარ მათ გვერდში დავდგე, იმიტომ რომ ვიცი, რომ ძალიან რთულ საქმეს აკეთებენ. ვიცი, რომ ეს არ არის მარტივი, მაგრამ ბავშვებმა არაფერი არ დააშავეს. ისინი არ არიან დამნაშავენი იმაში, რომ რეალურად ჩვენი ყოფა, ყოველდღიურობა ძალიან დამძიმდა და ძალიან რთულია. ყველაზე დიდი, რაც შეიძლება გავაკეთოთ პედაგოგებმა, ფსიქოლოგებმა, მშობლებმა, არის ის, რომ ბედნიერი წუთები და დღეები ვაჩუქოთ ჩვენს პატარებს.